ინგლისურ და ქართულ ენებზე. უნივერსიტეტში 170 ლექტორია, მათ შორის 50 უცხოელი. ფას უნივერსიტეტში 4 ფაკულტეტია: ბიზნესის მართვის, სოციალურ მეცნიერებათა, ჰუმანიტარული და კომპიუტერული ტექნოლოგიების. ფრიცში ჩვენ ახასწავლეთ ბუღალტერიას და მინდა ვათ ვასწავლო ფინანსური ინფორმაციის ანალიზი. ჩემი საგანია ეს ბიზნესის ენა, კომუნიკაციის გარეშე ბიზნესი არ არსებობს, ანგარიშგების გარეშე ბიზნესი არ არსებობს, სახელმწიფოსთან ურთიერთობა, კრედიტორებთან ურთიერთობა, ინვესტორებთან ურთიერთობა, ყველა ეს დაფუძნებული არის ფინანსურ ანგარიშგებაზე. ფიქრობ ერთ-ერთი კარგი უნივერსიტეტია საქართველოში და ყველანაირად გვეხმარებიან წარმატების მიღწევაში. აგრეთვე გასვლით პროგრამებსაც გვთავაზობენ. მე თვითონ ვიყავი შარშან გასვლით პროგრამაზე ლატვიაში და რა თქმა უნდა უნივერსიტეტმა დაგვაფინანსა ნაწილობრივ. უნივერსიტეტი გამორჩეული არის როგორც თავისი გაცვლითი პროგრამებით, ასევე სტუდენტური ცხოვრება არის ძალიან კარგი, ბევრი დამატებითი წრეები არის როგორც ცეკვის, სხვადასხვა სპორტის და ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი გამორჩეული უნივერსიტეტია დღესდღეობით საქართველოში. განათლებისა და ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტზე, გარდა იმისა, რომ ენასწავლობენ კარგად და ენის კარგი სპეციალისტები გამოდიან, ასევე სწავლობენ კულტურას, ეკონომიკას, პოლიტიკას, პოპკულტურას, კარგად ეცნობიან ამ დიდებულ ქვეყანას. ახლა კი შევიდეთ ლექციაზე და უშუალოდ ჯორჯს ვკითხოთ მისი საგნის შესახებ. ლიტერატურას ასწავლის ჯორჯი და ვკითხოთ, როგორ მიმდინარეობს ლექცია. საერთოდ ლიტერატურა ესეთი დარგი არის, ესეთი საგანი არის კაცობრიობის კულტურაში, რომ იგი ეხმარება უფრო კარგად გაიგოს კონკრეტული ქვეყნის სპეციფიკა და კონკრეტული ქვეყნის კულტურა და რადგან ჩვენ საქმე გვაქვს ამერიკათ მსოდნეობასთან, ამერიკის მსოდნეობასთან და ამერიკის კულტურასთან და ისტორიასთან, ლიტერატურა ეს ზუსტად ის სფეროა, ზუსტად ის სივრცეა, რომელიც გვეხმარება ჩვენ უფრო ღრმად გავიგოთ ამ ერის, ამ კულტურის, ამ სოციუმის კულტურა და ძირითადი ფასეულობა. და ჩვენს ფაკულტეტზე ეს საგანი ისწავლება ძალიან სერიოზულად, ძალიან ღრმად. შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტმა მომცა ძალიან კარგი უნიკალური საშუალება, რომ მესწავლა ერთი სემესტრით სამხრეთ კორეაში. ანუ იქ გავატარე 4 თვე. პროგრამა იყო სრულიად დაფინანსებული და გარდა ამისა კიდევ ვიღებდი გარკვეულ სტიპენდიას. ამ პროგრამის ფარგლებში გარდა უნივერსიტეტის აკადემიური მოსწრებისა, ასევე მოახერხე ყველანაირად მიმეღო კულტურული გამოცდილება, შემეძინა ძალიან ბევრი უცხოელი მეგობარი, გამოჩინა ახალი საერთაშორისო კონტაქტები. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, უმაღლეს დონეზე იყო გართობის მხარეც, გარდა აკადემიური მხარისა და ეს ყველაფერი 4 თვის განმავლობაში სრულიად უფასოდ, მხოლოდ და მხოლოდ იფსოს დამსახურებით მოხდა. კიდევ ამასთან შემიძლია ვთქვა, რომ უნივერსიტეტი გვაძლევს საშუალებას მივიღოთ მონაწილეობა სხვადასხვა ვორკშოპებში, კონფერენციებში, როგორც მაგალითად უკანასკნელ კვირაში ჩატარებული ვორკშოპი რუმინეთში, ასევე სრულიად დაფინანსებული პროგრამა. ეხლა კი შევდივართ კომპიუტერული ინჟინერისა და ტექნოლოგიების ფაკულტეტზე, რომლის ლექციაც ტარდება უახლესი ტექნიკითა და სმარტბორდით აღჭურულ ლაბორატორიაში. It's linear algebra and it is directly related with computers, so we are using our software MATLAB
თავoverline იმიტომ, რადგან ვიცოდი რა ამხელ როგორი მეგობრული გარემო იყო თვითონ შავისოს უნივერსიტეტში. ასე ბევრს გამქონდა გაგონილი რომ სწავლის ხარისხი ძალიან მაღალი იყო და ასევე ის არის ჩემთვის ერთ-ერთი მთავარი რომ სწავლობ ინგლისურად ყველაფერს, ინგლისურ სექტორზე ვარ. შავიზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტმა მოგცა საშუალება, რომ დავსწრებოდით გაგველო საალჩოში რამ სამთვიანი კურსები, სადაც გავიარეთ თემა US Foreign Policy, იყვნენ მოწვეული ლექტორები, პროფესორები სხვადასხვა მსოფლიოს სხვადასხვა უნივერსიტეტებიდან, შევხვდით ამერიკელ პროფესორებს, ასევე ატაშეს, სასწავლო პერიოდის დასრულების შემდეგ გადმოგცეს სერტიფიკატები და დაგვეხმარნენ ძალიან ჩვენი მომავლის განვითარებისთვის. ბატონი მაიკლ მაკენდრუსი არის ჩვენი ლექტორი, ამერიკიდან არის მოწვეული ლექტორი. Research methods, how to do research for economists for this session. Right now we're talking about basic research steps. We're talking about one book, talking about how to do research so they can later do in their thesis and their reports. ახლა კი შევდივარ სამართლის ფაკულტეტზე, სადაც მიმდინარეობს სიცხლის სამართლის პროცესი. უშუალოდ ჩავიხედოთ დიმიტირებულ დარბაზში და ვნახოთ პროცესი. მინდა აღნიშნო, თეს უნივერსიტეტი სამართალი არის მხოლოდ ქართულ ენაზე, სადაც სწავლება საგნები ინგლისურ ენაზე, ანუ კონკრეტული საგნებია ინგლისურ ენაზე. ზუსტად ახლა მოხდით ინგლისური ენის ლექცია და სადაც მიმდინარეობს სასამართლო პროცესი. ბიბლიოთეკაში 25000-მდე წიგნია, 30-ზე მეტი კომპიუტერია. ბიბლიოთეკაში სტუდენტებს საშუალება აქვთ ისარგებლონ როგორც წიგნებით, ასევე ელექტრონული ბიბლიოთეკით. მთელი უნივერსიტეტის ტერიტორიაზე გვაქვს უკაბელო ინტერნეტი, რა თქმა უნდა ბიბლიოთეკაშიც არის ეს საშუალება. მათ აქვთ საშუალება იმეცადინონ შვიდ გარემოში და აეფლონ ცოდნას და გაიღმავონ მათი განათლება. ეს არის ადგილი არა მარტო როგორც დამატებითი შემცნების წყარო, არამედ იდეალური ადგილია ჩვენთვის სტუდენტებისთვის მაქსიმალურად დავისვანოთ და განვითარდეთ. საკუთ შვიდი გარემოა, რაც საშუალებას გვაძლევს შევასრულოთ სხვადასხვა ჯგუფური დავალებები და კონდეს დისკუსია სხვადასხვა თემაზე. ჩვენი ბიბლიოთეკა აღჭურული ათეულობით პერსონალური კომპიუტერით, რაც უზრუნველყოფს სტუდენტისთვის შეუფერხებლად ისარგებლოს ინტერნეტი და მოიძიოს მისთვის საჭირო ინფორმაცია. ჩვენი უნივერსიტეტის აუდიტორიები აღჭურული ეგრეთ წოდებული smartboard-ებით. ხო, ზუსტად smartboard-ის საშუალებით მინდა წარმოადგინა ჩვენი უნივერსიტეტის საიტი. შევდივართ ინტერნეტში www.ibsu.edu.lg. ეს არის ზოგადი საიტი. აბიტურიენტებისთვის გვაქვს სპეციალური გვერდი. ხარ აბიტურიენტი ვაჭერ, ღილაკს, შევდივარ აბიტურიენტის გვერდზე. ფაკულტეტებს ნახავთ, ანუ 4 ფაკულტეტი. გაცნობითი პროგრამები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ნებისმიერ თქვენთვის სასრულ ლექციას შეგიძლიათ დაესწროთ ნებისმიერ დროს, მიუთითოთ საჭირო ინფორმაცია, გაიაროთ რეგისტრაცია. შემდეგ არის ონლაინ ლექციები, ანუ შეგიძლიათ ნახოთ როგორ მიმდინარეობს ლექციებიც უნივერსიტეტში. კონტაქტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ქარი ჩვენი რუკა. ანუ როგორ უნდა მოგვაგნოთ, დეტალურად არის ინფორმაცია მითითებული და ასევე ტელეფონის ნომერი და საკონტაქტო ინფორმაცია. შავიზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში ეროვნული გამოცდილების რეიტინგით პირველი 200 სტუდენტი ისწავლის უფასოდ და მიიღებს სტიპენდიას. სტუდენტები, რომლებიც ეროვნულ გამოცდილებზე მოიპოვებენ სახელმწიფო გრანტს, ჩვენს უნივერსიტეტში მიიღებენ დამატებით შეღავათებს. დოქტორს გამოხვიდა ბიზნესმენი, პედაგოგი, დაეუფლა ჰუმანიტარულ მეცნიერებას. კომპიუტერულ ტექნოლოგიებსა თუ სოციალურ მეცნიერებებს უნივერსიტეტი ზუსტად ჩვენთვის არის შექმნილი.